Mogę sám do většin modřiš, pas jsem jako prepa, je se s orchideomania YouTube, orchideje bysta, a rám cholod orchideje bys mohla archi. Čujen gargouli periodis manzilze, nagaše chodri va tertmanec, tady dres gada odzvojte čamecera, mogle, če mi azrit sa intereso, da rác ptavaria, praktikula datvirtuli video. Mi minda gagiziarot, če mi gamocdileba, tu rogor vumglavdebi, zapchulis cxel da pirdapir mzis sxiveps. Imisათვის, რომ ჩვენი masterclassi მოვიყვანოთ სისრულეში და ქმედებაში, დაგვჭირდება სკოჩი, შეიძლება იყოს ასეთი განიერი და შეიძლება იყოს ვიწრო, ჩვეულებრივი მაკრატელი საოფისე ეგრეთ წოდებული ფაილი. აქ მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, რომ ფაილი სასურველია იყოს ეგრეთ წოდებული მატოვი, აი ესეთი დაბურული. თუ მაინდამაინც მატოს ვერ ვიშოვით, შესაძლებელია გამჭვირვალეც კი გამოვიყენოთ. მაგრამ მე უკვე მერამდენე წელია ამით ვსარგებლობ, ამას ვაკეთებ და ვიყენებ ხოლმე ესეთ დაბურულ ფაილს, იმიტომ რომ აი ესეთი დაბურული თვითონ მასალა უფრო კარგად ფანტავს ძლიერ მზის სხივებს. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ჯერ არ ვამბობ, რას ვაკეთებ და ბოლოს, როდესაც ამ ყველაფერს დავასრულებ, გაგიმხელთ, თუ რაში მჭირდება მე ეს ყველაფერი. მაგრამ ჩემი რჩევა არის, რომ ამ საქმისათვის გამოვიყენოთ ასეთი დაბურული საოფისე ფაილი, თუ დაბურული არა გვაქვს, შეგვიძლია იყოს ასეთი გამჭვირვალე და თუ არც ერთი გვაქვს და არც მეორე, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ აი წული, ეგეთ წოდებული წული, ეს არის ბადე, რომელსაც ასევე იყენებენ ხოლმე კოღოებისაგან თავის დაცვის მიზნით, აკრავენ ფანჯრებზე. მოკლედ, ეს არის სამი აუცილებელი რა ატრიბუტი. არის შემდეგი ეტაპი? დააკვირდით მეგობრებო ფანჯრის სიგანეს, სიმაღლეს, სიგრძეს და მერე ქმედება უნდა დავგეგმოთ იქიდან გამომდინარე, რამხელა ფანჯარასთან გვაქვს საქმე და როგორ შემოდის მზის სხივები. მოკლედ, მასალა ხომ მოვიმზადეთ, ეხლა ჩვენ ვაკეთებთ გარკვეულ კვლევას, ანალიტიკას იმისათვის, რომ კარგად მიხვდეთ, სად დაგვჭირდება ჩვენ ამ მასალის გაკვრა. კადრში პერიოდულად ხვდება უკვე გაკროლი, მე არ მინდა მოვლენებს დავასწრო, უბრალოდ კარგი იქნება, თუ თქვენ დააკვირდებით, რომელი კუთხიდან არტყავს ზე ფანჯარას და რამხელა ფართი იქნება დავუბრუნდეთ საოფისე ფაილს. საოფისე ფაილი აი ესეთი ფორმის არის, A4-ის ფორმატის და როგორც წესი ორმაგი. ორმაგი ჩვენ არ გვჭირდება, გვჭირდება ერთი ფენა და როგორც თქვი იქიდან გამომდინარე რა ფართი იქნება დასაბური, ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი დავჭრათ. მე როგორ ვიქცევი? ჩემი ფანჯარა განიერია, ამიტომ როგორც წესი, ვაჭრი ხოლმე აი ამ კუთხეს, იმიტომ ეს მე არაფერში არ გამომადგება. ახლა ვეცდები თქვენთან ერთად გავიმეორო ეს ოპერაცია. ასე ჩემი მეგობრებო, ოთხივე მხარეს შეგვიძლია დავაკროთ, აი ესე
დახვეული სკოჩი. ერთი მხარე არის დაკრული ფაილზე, ხოლო მეორეს რაც შეეხება არის წებოვანი. ოთხე მხარე გურჩევნია რომ ესე გავაკეთოთ. უფრო სხვანაირად შეიძლება მოიქცეთ, მაგრამ მე ვიყენებ ესეთ სკოჩს. შეგვიძლია გამოვიყენოთ უფრო ვიწრო. რა თქმა უნდა, შეგვიძლია გამოვიყენოთ ორმაგი, მაგრამ მირჩევნია, რომ სკოჩი მაინდამაინც ხარისხიანი არ იყოს, იმიტომ რომ როდესაც უკვე ზაფხული გადაივლის და აი ამ ყოლაფრის აძრობა დამჭირდება და აძრობა აუცილებლად დაგჭირდება, იმიტომ რომ ცხელი მზე ამ ყოლაფრს აფუჭებს და ზამთარში არც არის ხოლმე აქტუალური, რომ იყოს ფაილი გაკრული ფანჯარაზე. აძრობა მოახდინო ძალიან მარტივად, ისე რომ გამიჭirdes შუშიდან წებოვანი ნაგლეჯების აცლა. ესე გამოიყურება ფანჯრის რაფად, თავად ფანჯარა, რომელზეც ავაკარი საოფისე დაბურული ფაილები. რა გითხრათ? ესთეტიურად მეტნაკლებად გამართლებულია, უფრო ლამაზადაც შეიძლება ამ ყოლაფრის გაკეთება. შეგიძლია პირდაპირ ფანჯარაზე დააკრათ სკოჩით, მაგრამ მე ამას არ გირჩევთ, იმიტომ რომ მე უკვე აწიწკვნა ცოტა გაგირთულდებათ. Ну, რაც შეეხება ესეთ ვიზუალურ მხარეს, ეს უკვე თქვენს უნარებზია დამოკიდებული. მთავარია ამ ყოლაფრის პრაქტიკული დანიშნულება. როგორც გითხარით, აი ეს დაბურული მატოვი ფაილები კარგად ფანდავენ მზის სხივებს და უკვე აი ორქიდეებისთვისაც კი სახიფათო აღარ არის. და არა მხოლოდ მზის სხივებს, არამედ აი აქ ფანჯრის რაფაზე, იმის გამო რომ პირდაპირ მზის სხივები არ ეცემა, ტემპერატურაც შედარებით არის დაბალი. განსხვავებით აი ოდნავ გვერდზე გავწევ კამერას, აქ უკვე საკმაოდ საშიში გარემოა მცენარებისთვის და არა მხოლოდ ორქიდეებისთვის. ჩემს ორქიდეებს ეს მზის სხივები დილას ხვდება, 11 საათამდე ძალიან მოსწონთ, მაგრამ რა კი ზაფხულია, დილის სხივებიც კი საკმაოდ ინტენსიურია და ამიტომ გადავწყვიტე, რომ აი ასე დამეცვა ჩემი მცენარეები. სულ ეს არის, რაც მინდოდა მეთქვა. ეხლა კადრში ადენუმები ჩანს და როგორც ხედავთ, ფანჯრის რაფა დაბურული არ არის, იმიტომ რომ ადენუმს პირიქით მოსწონს პირდაპირ იმზე და სჭირდება იმისათვის, რომ უფრო მეტად გალამაზდეს და გაიზარდოს. მეგობრებო, დააკვირდით თქვენ სცენარებს, შეისწავლეთ, რომელს როგორი მზის სხივები სჭირდება. ყველა სცენარეს უყვარს სინათლე, ზოგს ინტენსიური, ზოგს გაფანტული, ზოგს შუქჭდილი. ჩემ შემთხვევაში, ერთ ფანჯრის რაფაზე, ერთ და იგივე ფანჯრის რაფაზე მიდევს ადენუმები და ეს ფანჯრა დაბურული არ არის და მეორე მხარეს მიდგას ორქიდეები და ეს ფანჯარა დაბურულია, იმიტომ რომ ორქიდეებისათვის ძალიან სახიფათოა ასეთი ინტენსიური მზე. ასევია სხვა მრავალი მცენარე და მეგობრებო, თუ თქვენ გაქვთ კარგი ფანჯრის რაფა, მაგრამ მზის ინტენსიურობა მაინდამაინც სახარბიელო და სასურველი არ არის, უფრო ძლიერია ვიდრე ჩვენ გვჭირდება, ამისათვის დაგვეხმარება საოფისე ფაილი, რომელიც საკმაოდ მარტივად ხელმისაწვდომია, მარტივად გასაკეთებელი და შემდეგ უკვე აი ამ ყოლაფრის აცლა როცა დაგვჭირდება, ფანჯარაც მაინდამაინც არ ზიანდება. ასე რომ სულ ეს არის, როგორც გითხარით, იმედია იყო პრაქტიკულად დატვირთული, საინტერესო და გამოყენებადი მასტერკლასი. დროებით.